სრულად ამ პრობლემის მოგვარება ვერ მოხდება იქიდან გამომდინარე რომ ეს არის ძველი ტიპის მოდერნი არამოდერნიზებული ლიფტები აქედან გამომდინარე სულ პრობლემატურია მაშინ უნდა მოხდეს თლიანად ახალი ლიფტების მონტაჟი და ძველის დემონტაჟი. დიდი თანხები, ფინანსები ჭირდება, რომ თლიანად ქალაქში გამოიცვალოს და ის ძველი მოდელის ლიფტები დემონტირებული იქნას. აქედან გამომდინარე, ეს ღონისძიება უფრო ეფექტურია ამ ეტაპისთვის. ჩვენი ლიფტი რაც ეს ბინები აშენ და იმის მერე ამ მდგომარეობაში იყო, მაგრამ ერთი მომენტი ამხანაგობის საურზომანი რაღაც პროცენტი ხალხმა გადავიყარეთ და გაგვიკეთეს. Mara, ახლა ამბობენ რომ კომპიუტერული სისტემა კეთდება რაღაცა და უკეთესობა უფრო კარგიაო და მადლობის მეტი რა გვეთქმის ჩვენ არაფერი.